და ვიცნობთ და ყველაფერი გამიგია ხალხო, მაგრამ აი შავრაზმელური კანონების ისტორია მაინც უნდა ვიცნო და მე ეს მუჯირია, ეს იმისი რა ქვია, ეს სახელი დამავის და ხელსახურების დირექტორის მოადგილე როა. შიო. შიო მუჯირმა ძალიან რეაქციული და საშიში აი ინიციატივა დააფიქსირა, რომ კანონ პროექტიო განვიხილოთო, ესე იგი რელიგიური გზნობების შელახვაზეო და მე მართა ვიცი და ვარ საქმის ქვეშ, ორტომეული ახლაც მიდევს, ნაყიდი მაქვს, 80 წელს გამოიცა ირანის რევოლუციის, ესე ვთქვა, პერიპეტიები დეტალურად არის აღწერილი ეგა და მაშინ დაშირდათ ხომენი რო იყო, საინტერესო კაცი იყო, პარიზში დაგულაობდა და ბეთჰოვენი არისო და ვინ იყო და მისი სიტყვებია, ეს რო შარიათის წესებით უნდა ვიმუშაოთო და ვის რელიგიურ გზნობებს ვიღებსო და გვიჩაკრავსო, მათ წინააღმდეგ სპეციალური პოლიცია უნდა მუშაობდესო და ასე დაფიქსირდა ხალხო ისლამის რევოლუციის გუშაგები. ბალონჩიკები დაქონა და პოლივიზატორები, ვით აი ისე რა ქვია, ცრებსადენირო, ამას ასხამდნენ გოგოებს, თუკი ჩადრე არეცათ. დამეჯერეთ ხალხო, აი თუკი კოჭები გამოუშდებოდა ქალს, ჟიდნენ, წკეპლებს ურტყამდნენ კოჭებში. ყველაზე აი შუა საუკუნეების რაღაცა ველური რაღაცები დაამკვიდრეს და საჭირო წდება გული, ეს წესი გადავიდა მერე იმაში გროზნოშიც კი ჩაქოლის ინსტიტუტი ეხლაც მუშაობს. არ არის ეს ნორმალურობა და იმას პუტინს რო დაშირდა ეს პუსირაიტება, რომ ეკლესია შევიდნენ და გააშაღირეს წადი პუტინო, ამის გამო კანონი მიაღებინა რუსულ პარლამენტს. იქ აი მარტო რუსეთში არის ქრისტიანულ სივრცეში რელიგიური გზნობების შელახვა და მეორე ვიქნებით საქართველო. ალბათ ეს შიოს ეს სულელური იდეა თუ განიხილა პარლამენტმა. არ შეიძლება რა, არ შეიძლება 21 საუკუნეა ხალხო. ეს დიდრო და ეს ისერი რა ვქვია, ბიჭები იმდროინდელი გამნანათლებლები ენციკლოპედისტები იყვნენ მე-18 საუკუნეში. 300 წლის წინ რაც დასრულდა, იმას ეხლა ნუგვიღვიძებთ აქ. მე ვფიქრობ რომ აი რაღაც სხვათაშორის თქვენს ნაციონალებსაც დიდი ცოდვა გაქვთ ჩადენილი, მაშინ თქვენს ესე ვთქვა ეღლიცინებოდით იმას რა ვქვია, საპატრიარქოს და კოჭებს უგორებდით. არ იყავით სწორი, მაშინაც პრინციპული პოზიციები. შევარდნაძეს კოჭებს უგორებდა. უნდა იყოს მიდგომა ნორმალური ცივილიზებული. არ არის ეს სწორი და არ არის ეს კარგი რაც ხდება. ამათ როლიზა ყველაზე მოგთხოვენ 2 მეტრიანი წვერებით ვიარო. არც ეს ევროპულ და არც ბერძნულ იმებში აქვე ეკლესიებში მეტრიანი და 9 მეტრიანი წვერებით არ მინახე. იკრიჭავენ გასო და აფთხობენ ბავშვებს და ატირებენ და არ არის ეს სწორი. ცოტა მიხედონ, უნდა თავიანთ თავს მიხედონ. და ჩვენაც გვიგვირთულებენ ცხოვრებას. ჩემი აზრი ესე და რომ მას შენი აზრი მაინტერესებს. აი საინტერესო თავისთავად არის ის როგორ რეაქციული კანონ პროექტი. ხო, რა როგორ ბედავენ იმის თქმას, რომ საქართველოს შეიძლება პარლამენტმა განიხილოს ეკლესიის მიერ შეთავაზებული კანონი. იდეა ფაქტობრივად კანონ პროექტი, ოღონ არა დაწერილი, არამედ სიტყვა შეთავაზებული, რომ საქართველოსი ასეთი კანონი აიღონ, რომელიც რელიგიური გზნობების შელახვის გამო რაღაც სანქციებს ითვალისწინებს. ხო და ესორა თქო რელიგიური გზნობების შელახვა რა შეიძლება იყოს აგერ მაგალითად იმის რა ტურისტის რომელსაც ჰქონდა საყურებიანი და ტურისტი და რა უყეს ხო შორტებიანი არ მოეწონება. ახლა გადაცემას უსმენდი ერთ-ერთი მე სასულიერო პირის მონაწილეობა რომ მას არ მოწონს სტატუსი თორმე არც მე მომწონს ეს სტატუსი რა ვქნა ახლა ჩემი საქმეა ვის რა ექნება დახატული ის ექნება არწივი ექნება თუ ის მარადონას ის რა ქვია ტატუ მე ახლა ვიცი მარადონას მოყვარულია ერთ-ერთი ის არის პოლიტიკოსი და შეიძლება ტატუ ახო ხონ ის რა ქვია არა რომან აი მე მაპატიოს რა ვიცი რა საქმეა ეგეთო შორტებით იმი ჩუსტებით საინტერესო დეტალები ახო არა ვიცი და მე მინდა სხვათაშორის ახლა სოციალურ ქსელში წავიკითხე მე არ ვიცი გადასამოწმებელია ინფორმაცია მაგრამ მე მინდა უთანაგრძნო და სოლიდარობა გამოუცხადო ირაკლი ყობახიძეს. არიცით? აი, რა გააკეთეს? თურმე გავიგე რომ წავიკითხე Facebook-ზე. ყობახიძები იმდენია რაც რომ ყობახიძე. აა, პარლამენტის თავმჯდომარე გამოსულა იმ ყოფილი თავმჯდომარე. კი, არა, ხო, ყოფილი პარტიის თავმჯდომარე გამოსულა ღამით. აა, იმაში ფეხით გავისერნე, ხო ეგონა დამთავრებული იყო, ჩავლეს ხელი და გადაპარსეს თურმე თმა. აი საყირო ფეხარობა. ან Facebook-ზე წავიკითხე. აი, ხა თურმე იძახდა ირაკლი ყობახიძეო. და მომკვდარან ის სიცილიის შენახლა მეფე გიორგის ავიდა ხო მეფე გიორგი ჩაიცვამდა და იმნაში რა გლეხის იმაში გლეხის იმაში და მე რა როჟეჟეს გონი თუ რაღაცა შეიძლება ნუბალა პარაგე ბაგისე ხო და ირალი ყობახიძეო კაცო მანქანიდან ის როგორ ახარო ეს გძელთმები რა გაკუშენო და
გადაუკრეჭი. არამჯერ. არის ყოველ შემთხვევაში ხელადი. კარგად მუშაობს, კიდევ ერთხელ გაიქეთებ. ხო, Facebook-ზე ეს წავიკითხე. ოღონ არ ვიცი ეს არის ნამდვილი თუ ეს არის მოგოდი. აი, მაგრამ რაც გამომსვლელია. რაც დავარია. ათკაციერი დაცედადეს. სხვადასხვის ზოგადად შენიშნების მიცემა გზელთმებზე, ან ჩაცმაზე, ან გარეგნობაზე ძალიან დიდი გოიმობა მაჩნევა. სხვადასხვის მისნაირი თმებს მე არ ამაკ ბუნებრივი თმა აქვს, მაგრამ მე ბიტლომანი ვიყავი. მაშინ მეტროში დაგიჭერდნენ თუ დიდი თმა ქონდა და პოლიციას და ზელი თმები დავდიოდი. და პოლიციას დავინახავდით ვიმარლებოდით. ამიტომ ვისგავს იცი მაგი? ინგლისური პრემიერი ვისგავს. ხო მაგრამ რასაც აჩეჩილი თმები ქონდა. ხო და ინგლისური ინგლისის პრემიერ მინისტრი და კობახიდა რომ რუსთაველზე ყოფილიყვნენ აი ამ ბორი ჯონსონსაც და ერაგი კობახიდეს გაკრიჭავდნენ და იმის გამო ინგლისის პრემიერ მინისტრი, კაი ჟურნალისტი იყო სხვაჩვენ და ძალიან პოპულარული იყო და ესეც რაი და მოვიდა და როგორ დაგვასრულა. და წარმოგიდგენია ბორი ჯონსონის მაშინ მერი იყო იმის მერამდეგ ძალიან ცნობილი ძალიან ლონდონის და სამსახურში დადიოდა ველოსიპედით და აი ახლა ფილმში ველოსიპედით დაგავევლო მას დაასრულა ეს ეს შაუბნელი მასა შაუბნელი კიდევაც მე ყოველ შემთხვევაში რა მე ამ კანონზე ხო ცოტა კიდე აი კანონზე ეს კანონებას გეთქვი ეს კანონი რა ბუნებრივია რომ საქართველოს არ იქნება არ მივაგებინოთ მაგრამ ვიმასაცო ვერ ბედავენ რომ თქვან რომ არა ეს არ არის ევროპული ესაა წინააღმდეგება ჩვენს ევროკავშირის ასე თქვა და შეთანხმებას და ყველაფერს და ეს არის შაუბნელი ასე თქვა რაღაც გამოვლინება რაღაც ინტერესებისა მაგრამ გაჩერებული ვარიან აბა რა თქვა იგი კომახიძეს იმდან დავწინე ახლა მართლა წავიკითხე ხო Facebook-ზე ხო ალბათ უმრობა ისო კიო კიო ანტიდისკრიმინაციული კანონიო კიო ჩვენო კი მივიღეთ ეს კანონიო მაგრამო გარემოებათა გამო არ უნდა შესულდეს მეორე სხვა კითხებიან, იცით რა დაძაბული ვითარებაა? რა კალაძეს რომ მეკითხებიან, რა თქვა კალაძემ? კიო, ყველა ადამიანი თავისუფალია, კაცო, როგორ გეკადრებათ და მე, მაგრამ ახლა ესეთ სიტუაციაა და ასეთ სიტუაცია ის გარემოებებით რაღაცის ასე თქვა კანონის ასრულების გადადება, ნიშნავს რომ სამუდამოდ ყოველთვის გამოიძებნება მიზეზი, ვიღაც დებილი გამოვადა რაღაცას იტყვის ან რაღაც აიშრობის ილუზიას შექმნიან. იტალიაში მაინც არ იყო ნათამაშები და გატოზო მაინც არ ყავდეს გვერდით და ხარხს უხდეს რა. მარდილი როგორ შეიძლება რომ ევროპაში ამდენხანს ცხოვრობდე და თქვა ის რომ გარემოებათა გამო ის რა ქვია ანტიდისკრიმინაციული რაღაცა აქციის ჩატარება არ შეიძლება. გეთახვები, გეთახვები და მაგას ყავს, ყავს ძალიან ჩამორჩენილი. არა თანამედროვე. არა კომპეტენტური, ყველაზე რბილი შეფასებით ხელისუფლება. არა პროგრესული. ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლია ჩვენი მომავალი დაგეგმოს, აცლიანი გეგმა გავაკეთეთ, რასასაცილო რაღაცები არის, აცლიანი გეგმა. შვიდწლიანი გეგმა გააკეთეს, ხრუშობა გააკეთა, სტრატეგია 2000-ში, ასეთი გეგმა იყო შვიდწლიანი და 2003-ში შექმნეს, ვიღაც ბიზნესმენები მოიწვიეს, რაღაცას გავდა, ჩამოწერეს რაღაცა მაჩვენებლები, რომლებიც უნდა შესულიყვნენ. არა, რამათ. 2003-ში, 2003-ში, ძალაში შევიდა მთავრობის მიერ 2014-ში და ერქვა სტრატეგია 2020. 2020-მდე რა უნდა გაეკეთებინა შვიდწლიანში? არა, არ შეიძლება. ეხლა რა დაგეგმეს და რა მივიღეთ? კატასტროფა. აი, არ არსებობს მსოფლიოში გეგმა, რომ 1%-ით მაინც არ შესრულებულიყო. აი, არაფერი არ შესრულა. აი, დაიდეთ ეს აგერ თავრობის გვერდზე სადღაც, ან თუ დაგუგლავთ, იპოვით და ვითხარით, რომელი შესრულდა? რომელი? ან კლიენტში და პროდუქტი, ან ინფლაცია, ან უმუშევრობა? ენერგეტიკაში უნდა აშენებულიყო 14 ისა რა ქვია რაღაცა ტერავატ საათი ის უნდა ყოფილიყო დადგმული სიმძლავრეები და 11-ია ანუ იმპორტიორ ქვეყანად გადაგვაქცია და უკვე ასეულ მილიონებით მიედინება ამ წლების განმავლობაში რუსეთში ენერგეტიკაზე რომ გამახსენებ რომ ანუ ვოთ ენერგეტიკული მაჩვენებელი ერთ-ერთი ყავდათ მოყვანილი როგორც ასე თქვა ინდიკატორი ბენჩმარკს ეძახიან ჩადებული ხონდა ციცოცხლის ხანგრძლივობაო იქნებაო 76 წელიო ჯიბიდან გადახდა იქნებაო ნაში ჯანდაცვის სისტემაშიო 30%-იო, 70% დაზღვევა და სახელმწიფო ასე ვთქვათ პროგრამებიდან იქნება. რის 30? 57% იყო ჯერ კიდევ 2017-ში და ეხლა ამ პანდემიის მერე საერთოდ მოქალაქეების დიდი ნაწილი უკვე სახლის გაყიდვა უწევთ, რომ თავის ჯანმრთელობას მიხედონ. ვერაფერი, ვერც ერთი მაჩვენებელი ვერ შესულა და ეხლა კვირდებიან ორი ამასაკი 10 წლის შემდეგო რაღაცას გავაკეთებთ. ანუ ეს გეგმა რატო ახსენე? იმიტომ რომ არ არის ეს ხელისუფლება არც იდეოლოგიურად ასე ვთქვათ გამომ და არც
ხო, კომპეტენციის კუთხით. მენეჯმენტში ძალიან სუსტი არის. თანამედროვე საკადრო რესურსები. 5000 ვაქცინა. აი, თავი რომ დავადებოთ, აი ასე თქვა, ასე თქვა შეფასებით, ღირებულებით საკითხებს, როგორ არის კომპეტენცია, როგორ არის მორალი, როგორ არის სამხედველობა. პერსონალი ავიღოთ. ეს ადამიანები შეიძლება კარგი ყოფილიყვნენ დაუშვათ განყოფილების გამგეებად სამინისტროებში. ან დაუშვათ სადღაც იმად სოფლის მეურნეობაში ბრიგადირებად თუ კანონების თავმჯდომარეებად. ადამიანები გმართავენ ჯანდაცვის სისტემას თუ იმას აქვს სხვა დაწყებული რომელ სისტემას, რომელთა ასე ვთქვათ, ადგილი შეიძლება ყოფილიყო ნუ მუნიციპალურ საშუალო გოლში. და ივანიშვილის ასე ვთქვათ, ეს ხელის ბიჭები და ხელის გოგოები. ხო, პირდაპირებად აქცია. ხო, აქცია. კი და საშიშია მართველება. ერთია მათი ასე ვთქვათ პირობული ხარისხი და მეორე გადაწყვეტების მიღების ხარისხი. საჭირო ეხა ეკონომიკის ისეთ განაშე რამეს გააკეთებს ან ჯანდაცვის მინისტრი ან ვინმე სხვა. ეგ არის რა სტალინმა რო დვარნიაშკები რო ისახნა არ ხაჩავდა ზევი და ეთე ხრუშოვი მიქარა და დაუხო მთელი ეკონომიკური ისა ისა ციტადელი სტალინის. იგივე მოძი ბიზნესთან შეფთხვით ტიპები თავს ყედა. ეგ არის აი საშინელება, ესე კარგი გაიხსენე, ახლა რომ 10 წლიანი გეკმა, ერთხელი დაამტკიცე და არ გამოგერია. 70 მინისტრი შეიცვალა ქართული ოსტატის ხელმძღვანელობაში. ციფრია, დიდი ციფრია. ბევრს უკეს მართლა 70 მინისტრი შეიცვალა. ერთადერთი მინისტრი არის მუდმივი და შეუცვლელი. აბა მინატუიჩით. კონსოლოგიელი იყო თავის დროს. იყო კი არა არის კაცო, 7 წელი იქ იყო და ახლა კულტურაში გადავიდა და სხვაშო ეს ახლა ბიუჯეტი რო შემოდის. სწორედ გავუზარეს. ხო, რაღაცები ხო, რაღაცით და ის უკვე ამასაც იდეოლოგიურად და საერთოდ მოიხმარს რაღაცაში. მაქალი დაამთავრეს მონღოლეთში ალბათ. ხო, ნუ ახლა ახლა წულუკიანს მოუწოდე, ხო, ფრთხილად იყოს, მე გავიყური მოვკარი ჯურის დადგმას აპირებენ ოპერის წინ. ერთადერთი სადაც არ დავდგამთო არის თო რუსთაველის თეატრი რობერტ სტურვას ხათვით. ახაი რობერტ სტურვა პირველი ისა. რობერტ სტურვა. კარისმა. რობერტ სტურვა ბიზილიანიაო, აი ძალიან ჩაცმული დახურული სპექტაკლები აქვს. და ისეთი რაღაც ცოტა ეროტული და გამომწვევი ადამიანები არ დადის სცენაში და ამიტომ შეიძლება გადარჩეს ახლა. ისე კულტურის სამინისტროს დაუდგენ ჯვარი ზოლოგიერი გაგიჭდება. თუ პარლამენტის წინ დადგეს, აი ხვალო კანცელარიის წინ დადგან, რა იქნება გასაკვირი და ხარებაშვილი გამოვა და დაიწყეს ლოცვას თუ ეთქვის რომ იცი რა კალაძეს ეთქვის. ის ვაშეს კალაძეს უნდა მიმართო. იქ რომ დგას პარლამენტის წინ ჯვარი ეს ხომ უკანონაგებობა. ნებართვა არის გაცემული? ზადაშე ნებართვა გაუცხებელი ყველაფერი არის. აი ხო ნიუალდა იგი სადმე იმას მერიაში წინ დავდგამ გიიც სიმბოლოს იმის ნაციონალური მოძრაობის ლოგოტი. აი ღებს როგორ ფიქრობთ? აი მე რა გეშველება რომ ას შესაძლებელია უკვე იმან გადავდივართ ასე ვთქვათ კომიკური ქვეყანა ძალიან კომიკური ქვეყანა ერთი ერთი რამ თუნდა დაემშვიდოთ თავი რომ ის რაც სასაცილოა საშიში არ არის ეს ვოლტერის გამონათქომი აი ეს ვაჩვენებს სწორი აი როცა ბრეჟნევი გახდა სასაცილო და როდესაც უკვე ანეკდოტებმა წავიდა საბუდაკაშვილი აი მაშინ უნდა ჩვენ მიუხვდარიყავით რომ დიდი ასე ვთქვათ რო არ ეწერა ამ რეჟიმს გახდები სასაცილო რასთან ატომური ბომბი კონდეს არ ახალ სასაცილო თელ სოფლიში ჰქონდა თავისი ბაზები თელ ევროპა ჰქონდა ვარშავის ხელშეკრულებით ჯარებით გატენილი მარტო თბილისში ზაღალციხეში ბათუმში საქართველოს იყო მარტო გაჭედილი სად არის დგა ჯარი ბათუმიდან მოყოლებული ახალციხე ახალქალაქი ვალეში კურსები გავიარე მე ეს ვალეში აგერდა თბილისში გორში სატანკო ბატალიონი მთელი საქართველოს გადაძგილი იყო ჯარი ეს კიდე არაფერი არ იყო იმასთან შედარებით რაც იყო აზერბაიჯანში სომხეთში და ევროპაში და უცბად ერთ დღეში აი ესე ჩამოიშალა ხულასავით ჩამოიშალა ყველაფერი ჩამოიშალა იმიტომ რომ ეკონომიკური უსუსურობა და მორალური დეგრადირება რომელიც სასაცილოდ გაქტის ეს არის ასე ვთქვათ წაგების ფორმულა. სასაცილოა დევანდები, ხელისუფლება თავისი, ასე ვთქვა, სასულიერ სასულიერო პირებთან ერთად და კიდევ ერთი მინდა ვთქვა, როდესაც რეიტინგი ეკლესიას აქვს 90% და 85% და ეს მოგწონს, შეუძლებელია რომ ამდენი ხნის განმავლობაში რაღაც ლოცვებითა და იმით გააბრიყო შენი ეს რა ქვია, მრევლი. სამწუხაროდ ეს იმას ნიშნავს, რომ პრობლემა არის ჩვენშიაც. ჩვენშიაც. ყველა და ცივილიზებული ქვეყნებს ირლანდიაში, ციფსოფლოში ყველაზე ასე ვთქვათ ეკლესიური და მოწონებული არის პოლონეთი, ირლანდია და პოლონეთი და მათი ეკლესიების რეიტინგი არის 55, 50 სომხეთის ეკლესიის რეიტინგი სადაც 50%-ამდეა ფსოფლოში პირველ ადგილზე ვართ ამ რეიტინგით და სანამ
چون تن ای سامو خاله کوچیک نیله با آرگایی خود زیبدا سانم آرگ به صدی نیله با روم خمرت آرت سالیا آم کوچاشی رو دادیان از روم من فکر کنم تبلیغات سخرا هتری زیرد خال خود دامی جریت را چه مگونی لیارم به تو رامه دی ساو کنیش پریبلم ای کو گذاشت فایتی رودیس از پریبلم است ای سازو گذاه بری پریبلم است اکلیسیا ورز ورز ماشی خدای با گامو پذیر با آدره ای کو رای غمرتی سادمی تاکوانی سمت خیلی آسروی لبی آسرو ده بوده گاز رو بیار نکیت خیز اختر خالقی دا سازو گذاه بری پلیتیکو رو پریبلم است اکلیسیا ورز بیت است و ورز گذاشت بیت است تادگنیلی است اما سیتالیات نوبلیا دا آره سری زیتون کامیش نولی دلی رو شگی که تا از رقاص از گیتوس کایک سده گاهه تو آره ایسی آره سری تایکی تر تیغنه به خالق سیت خویلی آنها خیلی از اوت تیغنه آره ایسی ای راتو گفت سده ایسی اسلامی ایسی مارتی و داد وی داد خیلی زن خیلی دراو زیر رقاص ایسی مکانیزم بیگو خودت برم ایرد بوله بازیت خودت شگ باته بیگو دیدی آره یه اسم رس سری ترس خواهی پوکاس خود میتونه دست کار پر لب زیم دنی پریبلمه بیگوی تری دغدغه من اونا پیک رو بده توی گذاشته ناتشه اونا پیک رو دست دار نمیوه باره بذار نورت خیلی سوپر باس آمچنی پریبلمه بیس مگواره باس نورت شم تخوید مینیستر بذار سام مینیستر بذار اگه سه هر تا کالختی اولاد اونا مارتوت که گناه داده خواهی پوکا راست خود رو از پاگامو توی بیگوی میارمی دارم اما گفتم دیگه خای ایسه میخس میشود ساکونی تئوریولی سری مکلوبه بیزاقیت خویی اسلام راگا که تا اینسی ریلیگیور ات هم خراب دکات سدیکت از هوچش تا توکی صولی است از اینکه کمیز آر پنیز درست دماسی رای وایل از دیدی بیزنسی کو باچه واقعه میسوماش دبود نسره ببیده توی تپیکاتا خوند لیوانتیز گذاشه تا گارانتی ربولی یکو ریلیگیس اگر صولی آرگی غلط دبدا تا توکی گیگالات هم داد چاکولوای واله بود از فاضوریس اتخمز دهت سر اسمیش از ایرانش چاکولویس اینستیتوت اخترت سه ایرانش تا این کسیسی ارلیگیوری دنبه بیس ایستاد کد اغلب بود خوبیس گاموری اسیم کسیس فاضوریس سعی نداشت توی میانگونی گروز نوشی کی چاکولس آسوس داد خود به کاتون هیچی از کارو سمتو چی مکلان کاله رومی ما زغالاتا سکمارسو ویگات سر آرایی از نورمال اروپا، آرایی از سیولیزه بلو با دست خواهی پوکا وقت را، خواهی پوکا وقت دست خانه ای را دون آقای پاد سامپارو داد دوانه بود تا وی هست در رادیکال اون در ریاکسیون پوتیسی پوسی رایت مار اونگه را پوچی نخازی آما ز گاز صورت داده اسکانونی میگو داخلم شیم ایشون داغیم که سوز این پارلمانی زیرا اوت کی می‌نیسم سیسولیلس خرس مواد زد آشیل مارا رومان تو اگر داده کیت من دای هر ممتصوص رقاص اپوزیسی از پاسی اروپا پارلمانش. شلی با رادیکالوری ولی مگر چهل ارتنی وارد سوئیلانی. سوادش از اگر رام دنی پریبلم هم کدام نهادسپت. این دنی پریبلم ما کنسپت هست. مگر او بین دار بین دار ارتدون نگذاشت به داد پریبلم. هر اری از کمپرنتاسی اسوری. هر اری از ویژه ارمیل ریپس بود از ریپس هم بود. ایسی چنی مکالاکیا. هر میتونم بیزارت شکل از دارت. دپاتی بری باز دارت. سر آپلی مگر گاو کدوم دهت میده داو تو دن رومان صد پازشی واد سه ساشیش پازشی ای دالین سه تا سوگات صبح سه کاتو لخو ارت تیساریه پی گامورچه اولی اجاقوری زالا دو بیست دیت دا اس اجاقوری زالا دو بیست هم دالیان متصاوید گاز ماسه بریمیه رومان ماسه بریمیه دخلا ایس خالقی رو ملیتیک جورنالیست از عربی بوده ماشین راندنی میاد تصویر رو تا ترمو گاخسوف رو از لیسین دبولت کی تو در بوده خالقی دا شاید چی چاسمونی درست تو خودت شوریس اول تو دپرا دویت سریه ماشین پلا شاید چی خو؟ ایا لطیف بود لبی میوند کدوم بکن تلیش شاید ماشا ماشین یکو داخل دستی کوچه شیتی آتی تاسیکاتی دا اوت سپر متی خو رومان متی خو ماشین خرال سامه چی اوت سپر تاسیکاتی اوت سپر تاسام دی خو؟ آخ داخل دستی سامه تاسی خو مگر من سامو گری نه ماشین اوت سپر تاسی داخل سامه تاسی اس و باعث کرد ما مکونت مگاری تو آرا آرا مکونت مگاری ماما کاتسی بی دبرون دنن ساخشی رادگه ساقلیان تAVIS صلبس شیلی این ولی این ولی یکی راه پسیکولوژی اولی دوست نخشی کنیم کاله بی کاله بیاریم آنجا خود زرادو بیم سخربلی سخت رو دوستی آب کاله نخواهد کوچه شی کاله یه روند داوطلب داد آسیدن ارتی توزی ساختن کاله اینه راست سری آب میوه دست آجرو رهشی کنه بیست هم دنی پرنسنتیاریس گذا فرم بولی کالز کنه بیست سخت رو دوستی کنه بیست 80 پرنسنتی بیش سکوت نیست بیش آه سری دا سانم سانم کنه بریمی از وقت که تناسب باریک نبا سانم اقتصادی تابستان باریک نبا کاله بیش که در مدت سانم اقتصادی تابستان چنین ساختمان باریک نبا این بودن میکنه با
მოძალადი ქმრის ასე ვთქვათ მონა და ამიტომ იმ გუშტმა და მათ შორის აი ამ სასულიერო პირების მიერ შექმნილი აი ამ ცრუ და შუა საუკუნეებრივი მორალის მსხვერპლი. ამიტომ ანტიემანსიპაციური მოძრაობა იყო. ქუჩაში იდგნენ მოძალადე მამაკაცები, ოჯახური ძალადობის პორტრეტი ჩანდა იქ, რუსეთი ჩანდა იქ, რუსეთი. რუსეთის ასე ვთქვათ, რუსეთის ასე ვთქვათ იდეოლოგია ჩანდა. იქ ჩანდა აი ეს ხელისუფლებისთვის დახარბებული ადამიანების ასე ვთქვათ ასე შეკავშირება. მინდინაიდან ხელისუფლებას ჭირდებოდა ძალიან ბევრი რამ გამოავლინა ამ დღეებში ქუჩამ. ქუჩამ ჩვენ როგორც სარკეში და დიახ, სწორედ მასე გააშიშვა. განათლების პრობლემა აღმოჩნდა ჩვენ სკოლაში. ეს არის თავი და თავი. მართა ეს მაპატერა განათლებელ ხდელებს ვიცით ბედი ამ გაჭირებული ხალხის. მაგის ბრალია, იცი? მაგის ბრალია. ისინი ხო სათავისოდ ისინი. განათლების რეიტინგში ჩვენ და წარაკითხვის რეიტინგში ხომ სულ. შადიზე დაბლა. პლუსი ერთ-ერთი ყველაზე უარესია. რა თქმა უნდა, აი თუ გინდა რომ დავამთავრო ლოგიკურად ეს ჩვენი საუბარი თუ არის მართლაც ეს არის განათლება, განათლება და განათლება. ეს ლენინმა რო თქვა სწავლა ყველა სკოლაში რო იყო, რა თქმა უნდა კომიკური იყო ის ვინაიდან ეს იყო ესეთი ლოზუნგი, მაგრამ ამაში ხო სწავლა ხო ცოდნა ხო ძალა ხო ბეკონი ამბობდა, შენ თუ გაქვს ცოდნა, შენ ხარ ძლიერი. შენ თუ ცოდნა ეს ვერე გადააკეთე მაგას ნანია სილაო რო თქვა რაც რომელი ამარა ძალას მოგცემს ამ ზამკლევი არის ცოდნა არის ყველაზე დიდი ძალა დიდი კაპიტალის საბედო რომელსაც ვერაფერი ვერ მოერევა და ამ და სწორედ ამიტომ არაზოს მე ხომ უფრო მეტად ასე ვთქვათ მემარჯვენე და ცენტრისტული და ლიბერალი მმართველების ასე ვთქვათ ეკონომისტად ვიჩემთავს და რეგულირების მოწინააღმდეგებარ მაგრამ ორივე ხელით დაუჭირე ქალების კვოტირებას ხარი პარლამენტშიც აღარ არის. ეს კარგი იდეაა. იმიტომ რომ ყოველი 10-დან 3 ყოფილიყო. ახლა ყოველი მეორე თვითმმართველობის არჩევნების ყველა დონეზე უნდა ყოფილიყო ქალი და მოვიდნენ ახლა და კანონი შეცვალეს. ის კანონი გააუქმეს და აი ყოველი მესამე გააკეთეს. ანუ იქ სადაც ხელოვნურად შეიძლება რაღაც პროცესების სტიმულირება დროებითი რეგულაციები უნდა შემოვიდეს. ქალის როლის გაძლიერება ნიშნავს ასე ვთქვათ თავდაცვას თუნდაც აი ასეთი მოძალადე კაცებისაგან, რომელიც ჩვენ იქ ვიხილეთ. როდესაც საზოგადოებაზე ასე ძალადობენ სასულიერო პირებთან ერთად, ესენი ხო ერთობლივი ვოროტი ძალა, რომელიც ძალადობს ოჯახზეც. ამიტომ დიდი პრობლემები წარმოაჩინა აი ამ დღემ. აი ორ დღემ კატასტროფა. ბევრი რაღაც ამოადგენდება რომ არა, სორი ხარ, სორი ხარ და ახლა არის ზეჩემთვის ბარომეტრი არის აი ლეონიძის 14 დონეში არის ფანტასტიკური მზაკერძების აი ესეთი ამერიკოს წესში მუშაობენ და კერძების 60% აი ამ 3-4 დღეში შემცირდა. არამზადებენ. რა ხდება მე ტურისტები ხომ მოდიოდნენ მაგუბანში ძალიან ბევრი ბინა ქირავდება. ხა ვინ არ მიდის თურმე მაგუბანში აღარ ქირავდებენ. არა არა, აი ერთი კვირის წინ გაზეცგილი იყო პატარა ბინები არის და არა ეშინია შეიძლება გარემოსტრია ესა ეცი და ხალხო ნუ მივიყვანთ რა სამოქალაქო დაპირისპირებას ამ ფაზამდე. აი ერთი რამის მე აი ხო ნახე ამაზე ფაქტი იყო ახალგაზრდა გოგონა რომელიც იჯდა სკუტერზე რომელსაც ჰქონდა ჩაფხუტი. ისო ბიჭი ყოფილიყო. შეიძლება რაღაც სიტყვაში შეურაცხყოფა მეეყენებინათ. გოგოს რა გინდა მოტოციკლზე? გოგოს რატომ გახურია ჩაფხუტი? აიღეს აი ამ ველურებმა და წყალი გადაასხეს. ეხლა რომ მოვიდიოდი მაშინ ნახე ფეისბუქზე თავზე შეურაცხყოფდნენ ხელს და ასხამდნენ წყალს, ბოთლიდან ასხამდნენ წყალს, როგორც ასე ვთქვათ მითითებას იმისა, რომ ქალო იჯექი რა იქ სადაც ეს არის აქ. კოღნაში იჯექი რა შუა საუკუნეები უნდა დამთავრდეს რა. მაგათი სურათები გასადიდებელია, სახელი და გვარიც უნდა გამოაქვეყნო. რასაც მარტო არ შეიძლება თორე სამარცხინო სადარბაზოებში უნდა გაუკრომ მოძალადე ისე. არ მიესალოთ ამ კრეტინს და რაღაცა. და ამ მიესალმო და მე ყველა მეზობელმა უნდა იცოდეს რომ მის გვერდით ცხოვრობს აი ასეთი ხაჯი. მართა ხაჯობა ის ხაჯობა მომძლავრდა საქართველოში. მაინც ერთ გვეშველება რომა და მადობა ამ საუბრისას. მადობა რომ ესტუბრე და არა არა გუცფერად გევნები. დავალაგოთ რა ეს ქვეყანა. მე თვა განიშნა რაღაც ისარყელ ამოვიდა აი წვიმის შემდეგ. ვიფიქრებ ეს კაიფებიან ამ უბედურ შაუნელებს მეთქი. ანუ ზევიდან ნუ ზერტყელა რომ გამოჩნდა ის აღნიშნვა იყოს სწორედ. თავშეკავებულები უნდა გავხდეთ. არ შეიძლება ეს ადამიანის ცემატება ჩაგვრა.
خان ساد از از خودش ساخوری ویگات سرواری زدی میره تی دانو سامارت شلینو نو ساموتسیانس لبیش نفتالی نیستی سه تکست بیکنه گولی سامو آگوست از همش پوتی نیگامو گوگزام نخ مرتما خو اینی پس میره گات سرواری نو آری است حالا که بولی کاتی دان آشنی ندی سه ویر اولی سامچو سه ویر سامچو اولی گاهی بیش ولی از مقاله دیگری سامش چند دیگه به چند گردی تاری زدم شود تو کره ماما اوز کرد میوپیو دو میوپی گام بودی زد یا آم بپسون پتان مرا آمی دست را کی داغی چکوب میشه آگوی استوشیو خمیرتیس گام اگزام ولی خویت مارت مادی دو بیو بیس گام که چه بیسوس گاه که تایس داغش اجاو چمنی صد و بیست ایس بیخات بنلی گام بودی زد میره خالد کام کات سیاندا میوپی سازخیاندا ایماس دو کات سه خالد زرکیا صورت بیارگی نخیت حالا من دیشب صبح خیلی زیاد کسی ندیدم. مکلری یا کس باقی به بینه بیش گذاهم که توی لیاری زنگ باقی زلوگامو میکنه از پراونی. نه آخه این کارگی بیشتر کارگی بیزنس منی تو لیاری است ماشین مگر پایش کس میخواد جو بیاد. شاید باقی شرایط به ترکت سعی کتیه. آن تئولوژیوری کلیه را از کارگی. کارگی نخیه ایش پتو رو کسی نیست خیلی. آره کس آره. آره آره. مگه سه صد لکسات چه Thank you.